ახალი სამზებრუნდება პირდაპირ ეთერში ლეიბორისტული პარტიის საბურთალოს რაიონში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გურამ პეტრიაშვილის საგანგებო მიმართვას. აკეთებს 2012 წლის მაისს ლეიბორისტული პარტიის ლიდერმა შალვა ნათელაშვილმა წარადგინა იდეა, რის თანახმადაც საქართველოს ახლადარჩეული პარლამენტის პირველი სესია უნდა გახსნან გამსახურდიას დროინდელი უზენაესი საბჭოს წარმომადგენლებმა, განაცხადა გურამ პეტრიაშვილმა. ლეიბორისტული პარტიის ლიდერმა შალვა ნათელაშვილმა პარტიას წარუძგინა იდეა, რის თანახმადაც საქართველოს ახლადარჩეული პარლამენტის პირველი სესია უნდა გახსნან გამსახურდიას დროინდელი უზენაესი საბჭოს წარმომადგენლებმა. ასევე პარლამენტის პირველ სესიამდე საარჩევნო კომისიის როლი უზენაესმა საბჭომ უნდა შეასრულოს. ლეიბორისტულმა პარტიამ არჩევნებში მონაწილე ყველა პარტიას მოუწოდა მხარი დაეჭირათ აღნიშნული იდეისთვის. წინააღმდეგ შემთხვევაში გაძნელდება საქართველოში ხელისუფლების ლეგიტიმაცია.